ხელმძღვანელი ამ დღევანდელი აქციისა, თითოეული თქვენთაგანი არის მოწინავე იმ ღირსეული საქმისა, რომელსაც ქვია არა ბრატებას, არა კონფრონტაციას, არა უბედურებას. ამიტომაც ჩვენ აქედან უნდა ვუთხრათ მათ არა, უნდა ვუთხრათ არა მათ შეკრებას, უნდა ვუთხრათ არა მათ ახალ პროვოკაციებს და დავდგეთ ჩვენი სახელმწიფოებრიობის გვერდით, იმიტომ რომ კიდევ გავიმეორებ, ჯავახიშვილ, ნაციონალური მოძრაობა არ არის მარტო ქართული ოცნების ოპოზიცია. ნაციონალური მოძრაობა არის ქართული სახელმწიფო ოპოზიცია. არ უნდა მივცეთ მათ გაძლიერების საშუალება. თითოეული ჩვენთაგანი უნდა დავდგეთ ღირსეულად და თუნდაც დღევანდელი ღამე აქედან წასვლის ჟამი უნდა იყოს ცდა იმისა, რომ ყველას, ვინც შესტემილია, ვინც მოსყიდულია, ვინც მოტყუებულია, უთხრათ, რომ ეს არის ჩვენი იდენტობის წინააღმდეგ გალაშქრვა, ეს არის ჩვენი ღირსების წინააღმდეგ გალაშქრვა და დარწმუნებული ვარ, რომ ამას ჩვენ მივაწევთ და მათ სირცხვილს ვაჭმევთ, სირცხვილს, ამ მაძიებლებს, რომლებსაც ხელი აქვთ გასული მოძრაობის სისტში, რომლებმაც თავიანთი საქმიანობის ჯერესიად გაიხადეს გაუპატიურება, გაიხადეს კასტა-კვრა, უკანონო დაჭერია უბედურება. ზოგიერთი ვაი პატრიოტების მიერ ჩადენილი სირცხვილი ზუგდიდისათვის, სირცხვილი გვაჭამეს მათ. ამათ ქვია ურა პატრიოტები, იმათზე ნაკლები პატრიოტი თუ არ მე მურმანა ჭებია, შემირჩვენია ჩემი თავი. ავადექით 2012 წელს ჩვენი პატრიარქის ილია მეორესა და ღვთის მიერ მოვლენილი პიროვნების ბატონ ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით. დღეს საზოგადოებრივი ადრესის დარბაზი აგრძელებს აქციების ციკლს, არა ძალადობას, არა კონფრონტაციას. ჩვენ ვაპროტესტებთ იმ ხატიანი რეჟიმის უბედურებას, რომელიც მოიტანა საკაცრობო და მისმა რეჟიმმა და შევძახებთ ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს თანარაიონელებს, თანარეგიონელებს, რომ არ შეცდნენ, არ მიიღონ იმ უბედურებაში მონაწილეობა, რომელსაც პრეამბულის სახით უკვე თავაზობს და შესთავაზა უკვე ნაციონალურმა მოძრაობამ საზოგადოებას და რა თქმა უნდა, სწორედ ეს იქნება საფუძველი, ჩვენ დარწმუნებული ვართ ახალი კონფრონტაციისა, ახალი უბედურებისა, რომელსაც პირდება სააკაშვილი დიდი ხანია უკვე საქართველოს და ამიტომაც ჩვენი პასუხი უფლება არის ეს, ასევე საზოგადოების ნებაა, რომ ამ მიმართულებით და ჩვენი დარბაზის ნება და მოთხოვნაც არის, რომ ამ მიმართულებით მივმართოთ საზოგადოებას და მივმართოთ ხალხს. აქცია არის არა ვერ მართვის. 13 გერგერი საბოლოოდ დასამარხა ნაციონალური მოძრაობა საბოლოოდ სამეფო მთელმა საქართველოს უარი თქვა რაც ბანდას ესე ვიტყოდი და მე კიდე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ეს მინდა ყველა იცოდეს, რომ ალბათ ეს ასია. დღეს თავისუფლი რაც საქართველოში. დღეს ადამიანები ჩვენი უფლებები დაცულია და ამისათვის მადლობა ქართულ ოცნებას და ხაზს გავუსვამთ, რომ ნაციონალური მოძრაობა ჩვენი ოპოზიცია არ არის, ნაციონალური მოძრაობა არის მთელი საქართველოს ოპოზიცია. და კიდე ერთი მინდა კვლავ ყველას შევტევ დროს და სიცხვრის მანქანის რუსთავი 2 მთელი პროტესტი მინდა გაგვიხადო. მე პირადად რამოდენიმეჯერ ჩამწერეს, მე დავაფიქსირე ჩემი აზრი, რაც არც ერთხელ არ გაანთიე. ყველა ქართველს მოვუწოდი, რომ ამ სიცხვრის მანქანისკენ არა რუსთავი 2 ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად. ძალადობას ვაპროტესტებ მაგათ რაც დანაშაული ჩაუგებია მაგას ვაპროტესტებ. კიდე ხელს უშლის რომ ეს სამართლიანობა აღდგეს, ყველაფერი კარგად რო წავიდეს, ხალხმა ამოიცნოს და მას ყველაფერს ხელს უშლია კიდე ისინი. ისინი 8 წელიწადი იბოგინეს, ცუდიც მეტი არაფერი კარგი არ გაუკეთებიათ. რამდენ შეურაცხყოფას აყენებდნენ მოსახლეობას, ქართულ ხალხს და იმის განმეორება არ შეიძლება ისინი რაც ჩაუდენიათ მაგათ იმის განმეორება ხალხმა იცის ეს, მაგრამ აი ეს ძალადობა ნამდვილი ძალადობა იყო. ახლაც ავრცელებენ და აკეთებენ იმ ძალადობას.